დადრეული. დატრული. მოეგე მოიგე წყალი მოიტანე, ძვონზე წყალი მოიტანე. იქცი ისევე ტანი, იქცი ისევე ტანი. ახლავე, ახლავე. მიდი ხო წყალი მოიტანე. ება ნუ იფშილაგებით დაღლა აქ. დედა, რა გამიკეთა მაქსიმემ, რა გამიკეთა? დაასხი გოგო, წყალი დაჭრა კალი, ან დაალევიე. ორ წუთში თქვენი დუხი არ დავინახო აქ. დედა, ნატრული, ვაიმე. ნატრული. ეგ მოეგე გონს თქვა, მოეგე წამოაჭინე, წამალი არ უნდებს. მე ამოიღე, ამოიღე ახლა კლოფელი ამოიღე. ამ კლოფელი, სად უნდა? ყველაფერი გააკეთე რომ ეს მაიმახები არ დამანახო აქ იცოდე. მოდი, მოდი ასე. კიდე კარგი ბიჭო რომ არ მოვიდა და ის ანგელოზივით გოგო რომ არ დავღუფეთ კაცო. ხო, აბა. რა ხო? დედა, უკეთესად არ ხარ? არა. არც უნდა გამიაროს არასდროს. ნუ წაიქცევ ახლა თავს თავიდან. რა ხდება აქ, ე? ჰა? შენ ნორმალური ხარ საერთოდ? რატო? რა რატო? რატო, რა იყო? როგორ გაბედე და არ მოხვედი გრიშა კაკაჩიასთან? ვის გაუბედე შენ ეს? შენ ტუტუცო! ხო ნუ ვერ მოვედი რა და ეხლა მაგის გამო იკლავთ თავს? შენ გამო ხომ მქონდა ისედაც ნახევრად მოჭრილი თავი და ახლა კიდევ უფრო მომეჭრა. ესე რაც მინდა მე თავი არ მჭირდება საერთოდ. ეხლა ცვეთში მაგის გამო ხართ ესე? ისეთი ვახშამი იყო. კვაზი მანტკავას შვილიშვილი იყო მოსული, ბარბარე მანტკავა. აა. ვისხედით ვმასლაჰათობდით და გელოდებოდით შენ, შენ რეგვენო. მჰმ. всё, ნუ იასნია რა ყველაფერი. დიდო! ჩემი შენი დაჯექი აგერ, დაჯექი ამ წუთში, დაჯექი აგერ. დაწყნარე კაია. ამ 7 ერთი წუთი დაჩერდი. ბიჭო, ამხელა კაცმა დაგპატიჟა და შენ არ მიხვედი? ჰა? შენ გონია გრიშა კაკაჩია ესე ყველას პატიჟებს, ჰა? აი ვაფშე ტყუილა მიჭედავთ ეხლა რა. ნუ ვერ მოვედი რა და ისიც ვერ ვიფიქრე რომ გრიშა კაკაჩია ესე განიცდიდა ჩემი ქარყოფას.